Scoopy for you, Batu Midan. Mana culpa nostra, Bobarena, Danta, Nobisus, che a fine meri di fieru, a fine tempo, non ti afrei, participei, ci arriva, o la tua, io sono vive, già sono lì, a te più viso, che credi. Or you have to pay the price of eternity. Oh, more innocent left to be. Ooh. Don't be afraid, happy to pay rent. Just give us all your blood, your soul and pieces. Just honor me, I'll tell you please go. Get ready to your death, ready let's respect. Don't be afraid, participate. Just give us all your love, your soul will be dead. Just follow me, I'll take you be so. Get ready to jump there, ready let's crusade. Ამიტომ მე მგონია რომ თქვენ ძალიან ღირსეულად წარმოადგენთ თქვენი ღირსეული ქალაქი ბათუმი. ძალიან დიდი მადლობა აპლოდისმენტი ჩვენთან. დიდი მადლობა ნიკას გეგარას ბატვისთვის. აა მე ვიტყვიროთ არიან არა ჩოულებრიები ერთადერთი დამაკდა უკან რაღაცა რამშტაინი მდგარიყო და ვარენ ბოლომდე დაგვენიკა დაენგრი. მადლობა. კარგები ხართ არა ჩოულებრი განსაკუთრებული და განსხვავებულები ხართ ნამდვილად. ბრავო. დიდი მადლობა ნიკას და ია დაასრულებთ ამ შეფასებებს. მე არ შევშინდი, იმიტომ რომ გრიგოლიას ნიორმა დამიცვა. კარგად ძალიან, ძალიან იჭიერები ხართ, მე მაშინაც გითხარით, ეხაც ვიმეორებ. მე ვფიქრობ, რომ თქვენ დაამშვენებდით თბილისის მუსიკალური კომედიის თეატრს უპრობლემოდ, იმიტომ რომ ძალიან იჭიერები ხართ და მინდა რომ ვიღაცა მოგაქციოთ ყურადღება თქვენ. მადლობა. დიდი მადლობა. ჟიურის მე კი მაყურებელს მიმართავთ უსურთ, რომ ჯგუფი For You იხილოთ ფინალში. აუცილებლად უნდა გახსოვდეთ, რომ პირველ ფინალისტს ირჩევთ თქვენ, ტელემაყურებელი თქვენი ზარებით. ამიტომ აუცილებლად მოიმარჯვეთ მობილური ტელეფონები ყველა ქსელის აბონენტებმა და დარეკეთ ნომერზე 0937700002. აპლოდისმენტებით გავაცილოთ For You.